Ah, come up. A little bit like this. Okay. Think front side. Okay, so hit the ground, get your knee. Hit the ground, get your knee. Okay. პირველი შეხება ფიზიკურ აქტივობასთან იყო ცეკვა ქართული და ჩემი აზრით მომავალში რაც გავაკეთე მე რა სპორტსაც შევეხე ყველაფერში ძალიან მაგარი გამომადგა. მომენტი იყო როცა უკვე უნდა ამერჩია რა ან პროფესიონალურად უნდა მეცეკვა და გამეგრძელებინა ცეკვა და ან დამენებებინა თავი და მე თვლიდი და ეხლაც ვთვლი რომ ვერ ცეკვავდი ან ისე კარგად როგორც საჭირო იყო და ამიტომ გადავწყვიტე თან ის პერიოდი იყო უკვე რომ უნივერსიტეტში უნდა ჩამებარებინა ეროვნული გამოცდები და ну, როგორც ალბათ ყველა 90% შვება ავირჩიე სწავლა და გადავერთე უკვე თეატრალურზე, რა თეატრალურში ჩაბარებაზე. და ჩავაბარე თეატრალურში, ორი წელი ვისწავლე და ამ ორი წლის განმავლობაში თეატრალურის გარდა სულ ისევ ყველა სპორტით დაკავებული ვიყავი, სრიალებდი, ფეხბურთი, კალათბურთი, ფრიზბის თამაშობდი იპოდრომზე და ერთხელაც იოსებიძეზე ვიყავი, იოსებიძეზე თამაშობდნენ ჩემი მეგობრები, დამპატიჟეს მის რაგბის თამაშოთ მივედი და დაან კარგა თვითამაშე იქ. და იქ იყო ეხლა ნუ ჩემი ყოფილი გუნდელი ჯიმი გამბაშიძე, აკადემიელი და იმან მითხრა რომ სათამაშოფო რა რომ მოვჭით ამას, გაუკვირდა რა, არასდროს ნახი არ ყავდი და კარგა თვითამაშე და სათამაშოფო და თქვი არსა და არ თამაშო ხალიბებში ვთამაშო მოყარული ვარ მეთქი. და არ გინდაო მე პროფესიონალურად რომ ითამაშო, მკითხა. ეს კი როგორ არ მითხო? კი არა, ეგრე არ მითხოს, ანუ არ ვიცი თქო რა, ვსწავლობ და არ მაქვს მაგისტრის დრო თქო და მაინც მოდიო ვარჯიშზე და მითხრა ამა და ამ დღეს არის ვარჯიში ამ დროს. მივედი და ვივარჯიშე მე, მეორე დღესაც მივედი ვივარჯიშე და ისევ დაემთხვა რომ ერთ კვირაში თუ ორ კვირაში სპარინგი იყო ლოკომოტივთან. და ლოკომოტივთან ეს სპარინგიც ძალიან კარგად ვითამაშე, მწვრთნელმაც დამინახა, მოვეწონე და იარეო ვარჯიშებზეო, ისაო და ჩავერთე მოკლედ ამ აკადემიის კლუბში. და უკვე ალბათ ერთ 5 თვეში თუ 6 თვეში უმაღლესი ლიგის თამაშიც ვითამაშე. თავიდან დუბლებს ვთამაშობდი და მერე უმაღლესის თამაშიც ვითამაშე. ერთ-ერთ თამაშზე ლოკომოტივთან დავდე ლელო და ნუ 5 თამაში მომატყუე და ისე დავდე რა და ეს ვიდეო მე ამოჭრა ჩემმა გუნდელმა და ალბათ ნახეს რა შვიდკაცის მწვრთნელმაც მაშინ კახა ალანია იყო და კახამაც ნახა ალბათ და ერთ-ერთ ვარჯიშზე რომ მივედი აკადემიის ვარჯიშზე ჩემი მწვრთნელი იდგა და კახა ალანიას ელაპარაკებოდა და მივედი და აი ის რო გელაპარაკებოდიო ვიძეო სოსო არიო ესო ეს კახა არის შვიდკაცის მწვრთნელიო და კახამ ჩვენთან ერთად იარენ აკრევის ვარჯიშებზე ესე უცებ მითხრა ანუ საერთოდ არც მიფიქრია მაგამდე რომ პროფესიონალურად მეთამაშა და ნაკრებში მოხვედრაზე ხო საუბარი ზედმეტია ანუ ერთი წამითაც არ მქონდა მაგაზე ნაფიქრი და უცებ შვიდკაცის მწვრთნელი მეუბნება რომ ჩვენთან მოდი იარე ვარჯიშებზე და დავიწყე ვიდეოდან ამსტერდამ ანუ წასვლა იყო ამსტერდამში ერთ წელში სადღაც და დავიწყე ვარჯიშებზე სიარული ჩვენთან ერთად ვარჯიშობდნენ მაშინ შვიდკასაში კაჭარავა შარიკაძე და ნუ ისეთი მოთამაშეები იყვნენ რომლებსაც ტელევიზორში უყურებდი და ნაკრების თამაშებზე და უცებ შვიდკაცის ვარჯიშზე შემხვდი. და მანდ უკვე დავიწყე ფიქრი იმაზე რომ პროფესიონალურად ხო არ ვითამაშო თქო რა. იმიტომ რომ ერთ წელიწადში თუ შვიდკასაში დამიძახეს ალბათ არის რაღაც შანსი მეთქი რომ წარმატებული ვიყო სპორტში. ანუ ჩემი მშობლები რა თქმა უნდა მეუბნეოდნენ რომ კაი ორი წელი ითამაშებ, სამი წელი ითამაშებ და მე რა სიზავ. არა მაინც გადავწყვიტე რომ დამენებებინა თეატრალურისთვის ავიდა. ავიჩიე მოკლედ რაგბი და დავიწყე ამ შვიდკაცას ნუ აკადემიაში ვარჯიში და შვიდკაცაზე სიარული და ვარჯიში. არ მე ერთი წელი გადამება ტრამპი, ფილამურების გამო ტრამვა მივიღე გუდაუთში, გერდ ბაკურიანში, ლავიცი მოვიტეხე. არა და მაგ წელს უკვე შვიდკასაში ისე ვიყავი რა, კარგად ვიყავი ჩართული და უკვე ტურნირებზე უნდა წავსულიყავი, მაგრამ ტრავმა რომ მივიღე, გამიცდა სამი თვე და რო დავურუნდი ამ ტრავიდან, ეგრევე შვიდკასის ვარჯიშები ძალიან დატვირთული ვარჯიშები დავიწყე და ჯერ ერთი ფეხის კუნთი გამეხა, მეორე ფეხის კუნთი და მოკლედ ერთი 8 თვე გამომაცე მაგის გამო რა. ველოდებოდი შემდეგ წელს ამ ტურნირების დაწყებას და ვიცოდი რომ ჩემი ერთადერთი პლუსი იქნებოდა ის რომ ძალიან მაგარ ფორმაში უნდა ყოფილიყავი რა, სხვებთან შედარებით.
იმიტომ რომ ხა ბევრად მაგრამ დააჯობო გამოცდილ ტიპ გამოცდილ მოთამაშეს რომ შენ მოგცენ შანსი. და მოკლედ ძალიან მაგრამ ძალიან ბევრი ვარჯიშე რომ მაგარ ფორმაში ყოფილიყავი და ტურნირები რომ დაიწყო ძალიან მაგარ ფორმაში ვიყავი რა. და წამიყვანეს პირველ ტურნირზე ძალიან ცოტა მოთამაშეს მაგრამ კარგად ვითამაშე. მე მეორე ტურნირზეც მომცეს მაგის გამო შანსი. მაგრამ იქ ვიღაცები დაიმტვრენ და გამიმართლა და მოთამაშეს და ეგ შანსიც გამოვიყენე. და მე უკვე ნელ-ნელა კარგად რო თამაშობდი მომცეს რა შანსები და ბოლო ორი ტურნირი ეს ოფიციალური ტურნირი ინგლისში და პოლონეთში იყო. ნუ მაგრად ვითამაშე რა. და ზუსტად ეგ იყო გარდამტეხი მომენტი რომ შვიდკაცა რომ მაგრად ვითამაშე და შიდა ჩემპიონატსაც მაგრად ვთამაშობდი და ნელ-ნელა მომატებდი. ეგ იყო გარდამტეხი მომენტი იმისთვის რომ ნაკრებში დაეძახებინათ. მაგრამ მაგ პერიოდში არ დამიძახეს. და მერე იყო შიდა ჩემპიონატში აკადემია გავედის პლეი-ოფებში. მაგარი სეზონი ქონდა და დუბაიში ვიყავით შვიდკაცა ტურნირზე. და იქ დუბაიშიც მაგრამ ვითამაშეთ ამ ფედერაციიდან წამოსულები იყვნენ მწვრთნელები და მოკლედ რო ჩამოვედი ამ შვიდკაცის მწვრთნელებად ზაზალეჟამამაც, პალიკომაც, კახალანიანაც ყველამ რეკომენდაცია გამიწიეს მოკლედ და დამიძახეს ერუნულში. ძალიან მაგარ ფორმაში მივედი. შედეგებში ის ტესტები რაც ჰქონდა ფიზიკის ყველაზე კაი შედეგები მქონდა, ნუ შტანგაზეც ჩემპიონატთან შედარებით კარგად იმაშველოდი, მოკლედ ფიზიკურად ვცდილობდი რომ ყოფილიყავი ჩემ წონაში პირველი რა და საბოლოოდ შრომა დამიფასდა და მოთამაშეს ესპანეთთან და იმ ესპანეთთანაც მეკომ მაჩუკა შანსი და გამოვიყენე რა. და ახლა არის სტრაფა საჭირო. უფრო უნდა მოუმატოთ ტემპს ის სტრაფეს ყვირიკაშვილი ფეხით. შეაგორა მათიაშვილი მიყვებავთ. აი გოლელო ბრავო! სოსო მათიაშვილის ლელო პირველივე შეხვედრაში. მივახციე ნაკრებში გავამიწახეს და თამაშსეც მოხდი შემაძგენლობაში და ეგეც სასწაული და ლელო არ წარმომედგინა საერთოდ. ანუ გამიმართლა დავდე რა. ცუდად არ მითამაშე, ხა ბოჭოებიც გავაკეთე შეტევაშიც მივიღე მაგა 1-2 ჯერ ბურთი უკრაინისობის ხაზები გან, მაგრამ ლელო პირველ თამაში მაგარი ამბავი იყო. და ვიცოდი რომ მე მოდიოდა ივნისის ტესტები, ხო? ივნისის ტესტები ეს იყო კანადა, ამერიკა, არგენტინა. ნუ მე როგორც ფიქრობ, არაპირებდნენ რომ წავიყვანე ალბათ. და გადამწყვეტი როლი ითამაშა ეს აკადემია ლელოს თამაში იყო ნახევარფინალი რა დიდი ათის და კარგად ვითამაშე თან იქით ხარ ეს მეკო იდგა თქმეზე აქეთ მევიდექი და მეკომაც მაგრა ითამაშა მეც მაგრა ვითამაშე და მე მგონი მაგ თამაშმა გადაწყვიტა რომ ამ ინვესტის ეს მე რაღაც დაახლოებით ეგეთი რაღაც მითხრეს უნელებმა რა რომ მაგან გადაწყვიტაო ერთ-ერთი დიდი როლი მაგან ითამაშა და კიდე მომცეს შანსი რა არ უმართლებთ ყველა ძირთად ესე შანსი ესე სტრაფად არაძლევენ სხვა მოთამაშეებს და გამიმართლა მაგათ. რა თქმა უნდა, მანდაც ძალიან მაგარ ფორმაში ეგ იყო ჩემი თავარი პლუსი, რომ ძალიან მაგარ ფორმაში უნდა ყოფილიყავი და კანდასთან პირველი თამაში ძირთადში მოთამაშეს, მაგრამ ეგეთ ამიჩი და ეგეთ სიცივეში და ვშე. ეგეთ პირობებში არასდროს არ მაქნა თამაშები და დიდი იმედი მაქვს არასდროს არ მომიწევს. ანუ თამაში იყო ჩვეულებრივი და ვიყინებოდით, კანკალებდით და კანკალისგან ფეხები და წელი და ყველაფერი დაჭმული ქონდა ეგეც სიცივეში და სუნამში არ ვითამაშია და ნუ მან თავის ან რაღაცა თავის გამოჩენა და რაღაცის გაკეთება ძალიან რთულია რა. მე ამერიკასთან იყო და არ მათამაშეს. არა და აი სასწაული მოედანი, სასწაული ამიდი ძალიან მაგრამ იმდა და მარა პირველი თამაში მე მომცეს შანსი, მე სხვას რა. მე უკვე არგენტინასთანაც ლელო დავდე. ანუ ეს ლელო არგენტინასთანაც რეალურად გამიმართლა რა. ნუ ჩემ ადგილას ვიყავს, სადაც უნდა ყოფილიყავ, მაგრამ გამიმართლა მე მომივიდა ის პასი და დავდე ლელო და გარდა თავარი რაც იყო პირველად დამარცხვენია სკარში არგენტინასთან. და ანუ ლელოზე მეტად ეგ მინდოდა რომ არ ამეცილებინა რა და რო გავიტანე ორივე ეგ ძალიან მაგან დიდი როლი ითამაშა მე იმაში რომ სკარში მარტყმევინო რა. Matiashvili has converted his own try. და რაღაც გეგონება უკვე მოვიკი, ფესვები გავიდგი რა ნაკრებს შედარებით. აქამდე ასე ძალიან ახალწეულიც აღარ ვიყავი. შედარებით უკვე მქონდა ნათამაშები და ერე იყო ნოემბრის ტესტები. ნოემბრის ტესტები იმ პერიოდში ვაფშე აღარც მაქვს, ანუ ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა რა ისეთი მაგარი
ამბები მოხდა და ისე გამიმართლა. ესეთ მაგარ ბიჭებთან ერთად თამაშობ და ესეთ შანსი მომეცა, რომ ესეთ ლეო დამედო რა. ოდნავ გვერდზე რომ აღვდარიყო ბურთი, არ გამომივიდოდა და არაფერი არ მოხდებოდა, ერთ ლეოს დავდები, გასწორებული გავიტანო. ანუ სან კანადის თამაში კიდე ვერ ვაანალიზებ რა ბოლომდე რა ძალიან. ალბათ კარიერის თამაში იყო რა. რეალურად ესე შეტევაში რაღაც ბურთი არ მქონია და ისეთი თამაში არ იყო რა განსაკუთრებული, რომ თქვას რომ მაგარი თამაში ვიტანე. Просто აი ეფექტური თამაში იყო. არა ერთხელ გადახვდი ლეო დავდე და ჯარიმები გავიტანე რა. ჩემი დარტყმული იყო ჯერ ერთი და ცუდად დავარტყი. კარგად რომ დამერტყა, დავარტყოდი, დავიჭერდი ხელში, დავდევდი. ჰოგისავით რომ დამერტყა. მარა გავთვალე რომ აქ უნდა გადახვდე. გადახვდი და გამოვიდა რა. ამდენი ხანია ვიძახით რომ ექსერში ჩვენ გვეკუთნის, იტალიას არ ეკუთნის, სულ ამას გამიძახით და ჩვენ თვითონ მივედით იქამდე რომ მნიშვნელოვანი გახდა ეს თამაში, თორე ისე მართლა უბრალო რიგით, ნუ უბრალო თამაში არასდროს არა ნაკრების, მაგრამ ჩვეულებრივი ტესტია როგორიც ფიჯისთან, ტონგასთან, იაპონიასთან, მაგრამ განსაკუთრებული მიდგომა უნდა რა თქმა უნდა. ძალიან ძლიერი გუნდი არის იტალია, ექსერში თამაშობს ამდენი ხანია და რა კარგ დონესაც თამაშობს, ხედავთ ყველა. ასუსგებლობა არის პირველ რიგში, ამდენი ხალხი შენი იმედი რო აქ, მაგრამ თან ძალიან სასიამოვნო არის რა. ძირითადად ბავშვები მცნობენ. მაგრამ ეგეც ძალიან სასიამოვნოა რა, აი ბავშვი რომ მოდის და შენთან სურათის გადაღება რო უნდა. არა და ზუსტად ეგრე ვიყავი მეც 10 წლის წინ. და ჩემთვის ის რო ვიცი რა გრძნობა არის ეს ადამიანი, რამდენად მაგარი ვიღაც იყო ჩემთვის, აი ეგ ანუ მაგას რო გრძნობენ ბავშვები ჩემი მიმართ ძალიან უწევს და მეც ყოველთვის ვცდილობ რომ სიტყვათი უპასუხო რა. ბურთის დაგდებას არ მიშვება, ეს არ უნდა ავარტოთ და ესე არ უნდა დავარტოთ. რაც შეიძლება გვიან უნდა გავუშვა, წინ მოძრაობა, ფეხი გავაპოვოთ და დავამთავროთ დარტყმა. იმ დღეს სკოლაში ვიყავი და ბავშვებს შევხვდი და საუბრობდით რა და ერთად მე და ბავშვები მივედით ეგეთ დასკვნამდე რომ სპორტსმენისთვის თავი არის რა თქმა უნდა განათლება. იმიტომ რომ შენ როგორც შენ სხეულს ჭირდება ვარჯიში, ისე შენ ტვინსაც ჭირდება ვარჯიში და რაც უფრო ნავარჯიშებია შენი ტვინი, უფრო სწრაფად იღებ გადაწყვეტილებას. ანუ ვიღაცა ნელა რო იღებს და შენ რო სწრაფად იღებს, იღებ აჯობებს რა თქმა უნდა იმ მომენტში. ძალიან მნიშვნელოვანია მიზანი. რაღაც მიზანი უნდა გქონდეს, რომ იმისკენ ისწრაფო. ძალიან მნიშვნელოვანია შრომა. იმიტომ რომ შრომის გარეშე არაფერი არ გამოვა და ძალიან დიდ როლს თამაშობს გამართლება რა. When I clap my hands, I go Sunny or a hop. Sunny or a hop. Right boys, boys. Everybody, we're focusing on breaking those knees up high. Knees high. ხლების ზემოთ ატანაზე მუშაობ. კონკურენცია არის თავარი, ერთ-ერთი თავარი რაღაც პროგრესისთვის რა. რო იცი რომ უნდა აჯობო ვიღაცას, მაგრა შრომობ რა, ანუ რაღაცა მინუსები რაც გაქვს, იმას ძალიან მაგრა ხვეწავდა. მაგრამ ანუ ყველაზე თავი რაცა ნაკრებში ჩვენთან საერთოდ არ იგზნობა რა. პირველივე ვარჯიშიდან რომ მივედი, მე კოს სულ რაღაცეებს მასწავლის, სუსტილობს რომ დამხვეწოს რა მე და თვითონ რაც გვიანა უთხრეს ან გვიანა სწავლეს, მე უკვე თავიდანვე ვიცოდე რა და ეგეთ რაღაცებს უმასწავლეს და მეც ისეთი მაგარი გამოცდილება მივიღე და ისეთი მაგარი სიტყვა მივიღე მეკოსგან, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მოვა პატარათაობის მოთამაში 15 ნომერი, დარწმუნებული ვარ ზუსტად ეგრე მოიქცევი მეც და ეგრე მივდგები რა. რა ძალიან დიდი მინუსი დიდი ათის რო პროფესიონალური სულა პროფესიონალური არაა, იმიტომ რომ რეალურად ანაზღაურება არა აქვთ იმდენი მოთამაშეებს რო თავი შეინახონ და ან ოჯახი შეინახონ რა, რაც და ანუ რაგბის პარალელურად ჭირდებათ რო სხვა სპორტი სხვა საქმეც ჰქონდეთ რო ოჯახი შეინახონ, ამიტომ ეს ძალიან მაგრა უშლის ხელს რა ვარჯიშებსაც და ნუ სპორტსმენის განვითარებასაც რა თქმა უნდა. ნაკრებში არის ძალიან მაღალი დონის ვარჯიშები. ძალიან მაღალი დონის, ანუ პროფესიონალური არის და წვრთნელებიც რა თქმა უნდა ისეთი დონის ყავს, რომ
ჩვენ მაგალი დონე შევიჩებს ვატარ. ჩემი აზრთან თან დიდ მნიშვნელობა აქვს სკოლას რა, ბავშვებიდან რა სკოლას გაივლის სპორტსმენი. ანუ აი ჩემი მაგალითაც შეიძლება რომ მიხვდეთ რა, ანუ მე რაც უნდა მესწავლა ბავშვობაში, რაგზე არ მივლია 20 წლიდან დავიწყე, ამიტომ მე რაც უნდა მესწავლა ბავშვობაში, ვსწავლობ ეხლა. და რეალურად ქართული რაგბი აქამდე ქართულებს არ ქონდა ისეთი მაგარი პირობები, როგორიც ველს ქონდა რა და ეხლაც შეიძლება ნაკრებს ძალიან კარგი პირობები, მაგრამ ზოგადად ეგეთი განვითარებული არა ქვეყანაში რაგბი. ამიტომ ის რაც უნდა ისწავლონ ბავშვობაში ჩვენმა თაობამ ეხლა უწევთ რა რეალურად. და იმ ველსის მოთამაშეებს უკვე ყველაფერი ეს ელემენტარული სკილსები უფრო მაღალ დონეზე აქვთ ვიდრე ჩვენ. და ეს ელემენტარული სკილსები ძალიან ბევრს წვის რა. მაგრამ თაობა მოდის, ჩვენი თაობა მოდის, რომელიც ძალიან ტექნიკურია, აი ძალიან ტექნიკური და დაწუნული ვარ ნელ-ნელა უკვე ჩვენს წავალ წინ. ნუ ყველა თამაშზე რა თქმა უნდა მოსაგებად გავალთ. მაგრამ თავარი ესე მიზანი რაც გვაქვს მიზნად დასახული რომ ჯგუფიდან გავიდეთ რა. შესაძლებელია რა თქმა უნდა, ეხლა მსოფლიო ჩემპიონატზე სხვანაირი გუნდი იქნება ველსიც და ფიჯიც და ყველა სხვანაირი გუნდია, მაგრამ ჩვენ სხვანაირი გუნდი ვიქნებით და სხვანაირად მომზადებულები ვიქნებით. ეს არის ალბათ თავარი მიზანი ნაკრების რო ჯგუფიდან გავიდეთ. ჩემი მიზანს რაც შეეხება, ნუ კარგად რო ვითამაშო რა თქმა უნდა და თუ კარგად ვითამაშებ, რამე უცხო კლუბშიც იმედია შევძლებ გადასვლას.